თუ საქართველოსი მოსული ეთნიკური ჯგუფები მოინდომებენ დამოუკიდებელ სახელმწიფოებას. უნდა წავიდნენ იქ, საიდანაც მოვიდნენ და იქ გააშენონ ეს დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეს არის ზნეობის, ეთიკის, ისტორიის და საერთაშორისო სამართლის პრინციპი. აბსოლუტურად უნდა დამოუკიდებელი სახელმწიფო? აგერ ბატონო. ადიღე, სადაც არის მათი წარმოშობის ადგილი, საიდანაც ჩამოვიდნენ სოხუმში და მიეთვისეს აფხაზობაც და ქართულ აფხაზურ კულტურას და ყველაფერი ყავი ისტორიითა და იმპერიალისტთა მოკავშირეებით. წავიდნენ იქ შექმნა ჩრდილოკავკასიის სახელმწიფო და ბაღიარებ და დაამყარებ დიპლომატიურ ტერიტორიებს. ჩვენ დავანებოთ რა. ოს მოუნდება სახელმწიფო შექმნა. აჰა ბატონო. მაგათი იყო დონის დაბლობები. ოსური ჯგუფები იყვნენ, აგერ ვანდალები და ალანები იქამდე გავიდნენ, აგერ ბარსელონა და კატალონიას, გოთალონიას, აი ამ ალანებისა და მათ შთამომავლების ის იყო, რა ქვია. არჟირამდე და მაროკომდე გავიდნენ ერთი პერიოდი, მაგათი მონეტისავე ტომები. რუსეთის სივრცეებია ურალიდან დაწყებული, მაგათი სამშობლო იქ სადმე შექმნა, ან ფართო ავტონომია, ან დამოუკიდებლობა და ვიძმოთ ვიმეუბნოთ. უნდა სხვა ერებს აქ ვინ ცხოვრობენ, ცალკე სახელმწიფო ერებს, საიდანაც მოვიდნენ იქ წავიდნენ. დამთავრებული. ტალკის საბადო რა ოსებისა, ის არის ოსებისაც და ეს არის ქართველებისაც. ვინც იქ ცხოვრობს ქართული სახელმწიფო სისტემაში. ეგ საბადო არის უძუფასესი მარმარილოს ადგილი. ამიტომ უნდათ მაგაც ხელში ჩაგდება, აი მოსკოვის მეტროსადგური პაველეცკაი ერთ-ერთი საუკეთესო სტალინური პერიოდში აშენებული, აი მანდედან წარმოული მარმარილოთ არის მოპირკეთებული ალბათ ბერლინის სამყოფი პაველეცკაზე მიაქცევდა ყურადღებას. ამიტომ ეს საქართველო არის ყველასი, ვინც ცხოვრობთ. ქართველის, ოსის, აფხაზის, აზერბაიჯანელის, სომეხის, ჩეჩენის. მაგრამ როცა ვინმეს მოგვინდება ერთმანეთისგან გათიშვა და გაყოფა, უნდა წავიდეთ სხვაგან და საქართველოს გარეთ გავარჩიოთ ეგ საქმეები და მივახციოთ დასახულ მიზანს. შესაბამისად მეუბნება, რომ არავითარი ავტონომია საქართველოში არ უნდა არსებობდეს. არც სამხრეთ ოსეთის, არც აფხაზეთის, არც აჭარის მიმართ. საქართველო უნდა იყოს უნიტარული სახელმწიფო. არავითარი მეორე სახელმწიფო ენა, აფხაზური ენა არ უნდა არსებობდეს. აფხაზეთში უნდა არსებობდეს ქართული ენა სახელმწიფო ენად. ვისაც აბსოლუტური სწავლა უნდა, მაგრამ ფაკულტატური ჯგუფების სკოლაში იქნება. აი ამ მეთოდებმა სახელმწიფო მიქნერობა, რაიქა ტელევიზიას გაგიხსნი და არიქა ქვენაზე უნივერსიტეტი გეკნებათ, აი სადამდე მიგვიყვანა. წავიდნენ და საიდანაც მოვიდნენ, იგახსნან თავენტენებს უნივერსიტეტები და აირჩიონ პარლამენტები და გახსნან ის, რა ქვია, ეთნოგრაფიისა და ისტორიისა და კულტურის ინსტიტუტები, რომელიც არ გააჩნიეთ სხვადასხვაგვარად. და ესეც სწრაფად არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ დრო არ ითმენს, სოხუმი უნდა გამოაცხადოთ საქართველოს დედაქალაქად. კონსტიტუციურად და იურიდიულად სოფლომ უნდა იცოდეს, რომ საქართველოს დედაქალაქი არის სოხუმი. სანამ არ დავებულოთ აფხაზეთს, მე რა თქმა უნდა ისე თბილისი იქნება იურიდიულად, მაგრამ და დეფაქტო თბილისი იქნება. ცხინვალი უნდა გამოაცხადოთ საპარლამენტო ქალაქად და იქ უნდა აშენდეს პარლამენტი, აი ერგნებთან. ყოველდღე უყურებდნენ დეპუტატები აი იმ საქართველოს, აი დიდ საქართველოს, რომელსაც იქ აქრობენ და ვერ ჩააქრობენ დარწმუნებულია. ძალიან ბევრი სახელმწიფოები და დაწყვეტილებებია მისალი. ეს არ არის მარტო ახლა მათი გაყრები, თუ არ გვინდა ახლა პირველად გოჭავრულად არ გუყვარს ეგაცაა რა თქმა უნდა. არამედ იმიტომ რომ საქართველოს გადარჩენას უკავშირდება მათი ყოფნა, ყოფნა იქ.